Ისი პატარა ზატო გაგება დიდი ახოვენდე კაჭავიდა ხომარები მიდი საქრიონი დასტოინა თვალის ნაპის მიყვება თეთრი ხიდი ცხოვრებაზე ისტორიას მიყვება ჩვენზე კლებზე ქუთაისელებზე ქუთაისო გულიშეზე სიყვარულის გერს საქართველოს ყველა კუთხე მაგარ პატივს ცემს იასმია ასე არის ასე იქნება ყველა კაი ბიჟენია შენთან იქნება მიყვა შენი ქუჩები და შენი უბნები ამას მხოლოდ ქუთაისო შენ გეუბნები გვინდა ყველა სიყვარული რომ დაგანახოთ საქართველოს უდიდესო მამაქალაქო კეფში რა ხდება დამანახანეტავი ვისი ბანდოვიშ კამშია რომ ერთება ვერავი მიდი ჩიქების რახუნი ადგერძელებენ ნეობას მერე გარბიან სახში და უყურებენ ჯეობას ხოლოდ არა ქუთაისელები ქუთაისო გულიშეზე სიყვარულის გერს საქართველოს ყველა კუთხე მაგარ პატივს ცემს